მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ტაბლოს ავტოსტუდია. კიბერ-ომი არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ჰიბრიდული ომისა, რომელსაც რუსეთი რახანი აწარმოებს ქართული სახელმწიფოს საქართველოს თავისუფლების წინააღმდეგ. ეს ერთ-ერთი თემა იქნება ჩემი და ანდრო გოცინიძის მიერ განსახილველი. ისე ზოგადად ვისაუბრებთ სწორედ ჰიბრიდულ ომზე, რომლის შემადგენელი ნაწილიც არის არა მხოლოდ კიბერ-ომი, არამედ შემადგენელი ნაწილია მაგალითად საინფორმაციო ომი თქვენთვის, ბევრი თქვენგანისთვის ცნობილი, ან ფსიქოლოგიური ზეწოლა, ფსიქოლოგიური ომი, რომელსაც რუსეთი აწარმოებს ჩვენს წინააღმდეგ იმისთვის, რომ ჩვენ შევეჭდეთ ჩვენსავე არჩევანში. ანუ ვთქვათ, რომ დამოუკიდებლობას არ ვიმსახურებთ, ვთქვათ, რომ თავისუფლებას არ ვიმსახურებთ, ვთქვათ, რომ ქართული სახელმწიფო ვერ შედგა. სწორედ ეს შეეჭვება ჩვენს ხმაში ბზარის გაჩენა არის რუსეთის სტრატეგიული მიზანი იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა ესე თანამედროვე NGO-შნიკური სიტყვა რომ ვიხმარო, უფრო მოწყვლადი გახდეს, რატოა NGO-შნიკური სიმართლე გითხრათ, მე თავადაც არ ვიცი, მაგრამ მოკლედ თანამედროვედ რომ ჟღერს ესეთი სიტყვა უნდა ვახსენო ახლა. მოკლედ რუსეთი იბრძვის ჩვენს წინააღმდეგ და ეს ფაქტია, მაგრამ კარგია და ასევე ფაქტია ისიც, რომ ბევრ ჩვენგან სეჭვი არ შეპარვია ჩვენს სახელმწიფოში, მიუხედავად იმისა, რომ ხსენებული რუსეთი უზარმაზარ ფინანსებს ხარჯავს საინფორმაციო ომში და ზოგადად ჰიბრიდულ ომში. ამავე ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი ნაწილია სწორედ კონვენციური ომი, რომელიც რუსეთმა აწარმოა ჩვენს წინააღმდეგ 2008 წელს, ან 90-იან წლებში. ან რასაც აწარმოებს ის, თქვათ, უკრაინაში ახლა. გაზდის ეს რუსეთს, ვერ ვიტყვი რომ გაზდის, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში მაინც შენარჩუნებული გვაქვს ეს სახელმწიფო ვიბრძვით ამ სახელმწიფოსთვის, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთმა სწორედ კონვენციური ომით შელახა ჩვენი სახელმწიფოებრიობა, მოახდინა რა ჩვენი ქვეყნის ორი რეგიონის ოკუპაცია. ანდრო გოცინიძე, კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი, იქნება ჩვენი სტუმარი. იგი თავკაცობდა კიბერუსაფრთხოების დეპარტამენტს, ბიუროს, თუ არ ვცდები, რამდენიმე ხნის წინ თავდაცვის სამინისტროსთან არსებულს და ახლა ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელია, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, როგორც კი ბატონი ანდროსთან დავიწყებ ინტერვიუს, მე ჩავეკითხე იმას, ვკითხავ კონკრეტულად რომ არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენს, რომ უკეთ წარმადგინო თქვენს წინაშე. მოკლედ ანდრო გოცინიძე რამდენიმე წამში ტაბლოს ავტოსტუდიის სტუმარი. შემოგვიერთდა ანდრო გოცინიძე, როგორ ახართ ბატონო ანდრო? მე შესავალში სიმართლე გითხრათ, დამავიწყდა ამასობაში თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის, ხო თუ არ ვცდები, სახელწოდება და გთხოვთ შევახსენოთ. კი, ეს არის კიბერუსაფრთხოების საგანმანათლებლო ცენტრი საისეკი. ძალიან კარგი, ბატონო ანდრო, ახლა ძალიან უცნაური კითხვით დავიწყებ. ამას წინათ წავაწყდი Facebook-ს, აი დიდი ამბავია საზოგადოებაში კორონავირუსთან მიმართებაში. ამას წინათ წავაწყდი Facebook-ზე, რომ სულაც არ არის გამორიცხული, რომ ამგვარი პანიკის დათესვას ხელს უწყობს ის საინფორმაციო დავარქვათ ესე კამპანია, რომელიც შესაძლოა აგორებული აქვს რუსეთს. იმისთვის რომ ჩვენ რაღაც ჩავიკეტოთ, ან ისევ პანიკას ვიხმარებ სიტყვას, ის პანიკა იყოს ჩვენში და ასე შემდეგ. გამორიცხავთ? არა, რასაკვირველია, განვლილმა ცხოვრებამ გვაჩვენა, რომ არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება ჯერ ზოგადად არანაირ დონეზე და მით უმეტეს, როდესაც რუსეთის დაინტერესების ობიექტი ხარ, რუსეთის დაინტერესების სახელმწიფო ხარ, მისი ჰიბრიდული ომის სამიზნე ხარ, ბუნებრივია იგი იყენებს ყველა ფორმას, ყველა საშუალებას და ასევე ყველა თემას ან სეგმენტს, რათა განახორციელოს თავისი მავნე აქტივობები, თავის სტრატეგიული მიზნის მისაღწევად. მათ შორის სამედიცინო სფეროს გამოყენება არ გახლავთ სიახლე ჰიბრიდული ომების პრაქტიკაში, რუსეთი ძალიან აქტიურად იყენებს ასევე ანტივაქსერულ მოძრაობებს, აი აცრის საწინააღმდეგო სპეკულაციებს და მარტო მასების ერთმანეთთან გადამტერების ან აზრთა სხვადასხვაობის, ოღონდ არაჯანსაღი კუთხით პედალირებას, აქცენტირებას და ამიტომ სულაც არ არის გამორიცხული, რომ ის მოვლენა, რომელიც თავისთავად არსებობს ქვეყანაში და თავისთავად ცივილიზებული და არაცივილიზებული მსოფლიოს პრობლემაც გახლავთ, რომელიც აციცედაც არის პრობლემა, მაგრამ ამზადებენ. რასაკვირველია, აქცენტებს
სვამს იქ, სადაც არ უნდა დაისვას, რომელიც მავნებელია ქვეყნისათვის. მაგალითად, ცხადია, ნებისმიერი ეპიდემია ან პანდემია იწვევს ტურიზმის, თქვათ, მოშლას, ჩავარდნას, ბუნებრივია თუ ამაზე არასწორ აქცენტებს დავსვამთ და მით უმეტეს ლუგარის ლაბორატორიას მივაბობთ, ბუნებრივია ეს საქართველოსთვის თავისთავად ცხადია იქნება მავნებელი. იმ ლუგარის ლაბორატორიას, რომლის გადამოწმებასაც რა კეთდება იმ ლუგარის ლაბორატორიაში, ერთი ხანობა ითხოვდა რუსეთი, წლების განმავლობაში ითხოვდა რუსეთი. უფრო მეტიც არაერთხელ შევთავაზეთ სხვადასხვა დელეგაციების დონეზე, შევთავაზეთ ჩვენ როგორც სახელმწიფომ, რომ მოენახულებინათ და ენახათ სინამდვილეში რამხელა მე აღარ ჩავიდნენ და აღარ რასაკვირველი ეს ჩვენ მათ ჭირდებოდათ პრინციპში ლუგარის ლაბორატორიაზე ესეთი შეტევები იმისთვის რომ შეტევა განახორციელებდა მთლიანად ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და ქართული სახელმწიფოს დასავლური კურსის წინააღმდეგაც ეთქვათ რა რომ ლუგარის ლაბორატორია ესეთი ცუდი საქმეებით არის დაკავებული ვითომ რეალურად ძალიან კარგი ლაბორატორიაა ბატონო ანდრო კიბერომი არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი მთლიანად ჰიბრიდული ომისა და აი საქართველოს ხელისუფლებამ სხვადასხვა და არა მხოლოდ ითქვა უკვე ღიად რომ გასული წლის მიწურულს განხორციელებული კიბერშეტევები საქართველოს წინააღმდეგ იყო ორგანიზებული რუსეთის ფედერაციაში. არ არის ეს სიახლე თქვენთვის, მაგრამ შესაძლოა აი ნინოსთვის, რომელიც ეხლა ქუჩაზე მიდის სასწავლებელში, მისთვის ეს შესაძლოა სიახლეა. ან თქვათ აი საგადასახადო სამსახურის თანამშრომლისათვის, ან რომელიმე კერძო სტრუქტურის თანამშრომლისათვის. მითხარით, როგორ უნდა აღკვეთოს ქართულმა სახელმწიფომ ეს კიბერშეტევები, როგორ შეიძლება რომ ვიყოთ უფრო ძლიერები? ზოგადად კიბეროპერაციები ძალიან ფართოდ არის გამოყენებული ჰიბრიდულ ომში, ეს არის ასიმეტრიული მოქმედების ერთ-ერთი საშუალება და მისი მთელი ვერაგობა იმაში გამოიხატება, რომ თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ ადრესატები, სამიზნეები, ხო, ძალიან ხშირად უბრალო ხალხზე ან თუნდაც ბიზნეს სექტორზე თავდასხმა იწვევს სახელმწიფოსთვის დამანგრეველ შედეგებს, თავისთავად ცხადია კრიტიკული ინფრასტრუქტურის, ანუ სახელმწიფოსთვის უმნიშვნელოვანესი ინფრასტრუქტურის უდიდესი ნაწილი თავისუფალ სახელმწიფოში არის კერძო სექტორში განლაგებული. ამიტომ როგორც წესი სახელმწიფო მიმართავს ხოლმე კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის ღონისძიებებს. ეხლა ოქტომბერში რომელმა შეტევამაც აი ხელა საერთაშორისო რეზონანსი გამოიწვია და ამას ალბათ მიუბრუნდებით შემდგომ შეკითხვებში. თავისთავად შეტევა განხორციელდა ერთ-ერთ ჰოსტინგ პროვაიდერზე, ანუ არსებობს კერძო კომპანია, რომელიც აქირავებს თავის სივრცეს, რომელზედაც განათავსებენ ხოლმე სხვადასხვა ბიზნესები ან სხვადასხვა თქვათ ორგანიზაციები საკუთარ ვებსაიტს. თითქოს ამაში არაფერი არ არის საიდუმლო დასამალი, ხო, ვებსაიტზე არ არის სენსიტიური ინფორმაცია, რადგან ეს გარეთ ამხარეა, ხო, პრინციპში ისედაც ყველამ უნდა ნახოს, თუმცა მას შეტევა უზარმაზარ და მისი წყობრიდან გამოყვანა უზარმაზარ ნეგატიური ეფექტს იწვევს სახელმწიფოსთვის, როდესაც შენი პრეზიდენტის საიტზე მიუხედავად იმისა, რამდენად ანტაგონისტურად ხარ განწყობილი კერძო პიროვნების მიმართ, ხო, ეს არის სახელმწიფოს სიმბოლო, ბუნებრივია, მას ფიცი აქვს დადებული ქართველი ერის წინაშე და შესაბამისად, როდესაც მის საიტზე ხედავ არა ლეგიტიმურ კონტენტს შიგთავს სურათს, ისევ და ისევ არა აქვს მნიშვნელობა ვისი სურათი იყო. არა ლეგიტიმურ, არა სოლიდური. არა სოლიდურ კონტენტს შენ უკვე სახელმწიფოს საფუძვლებში გეპარება ეჭვი, შენ უკვე ფიქრობ კიდევ რაზე ქონდა წვდომა მტერს, ხომ არ გვიყვარს. კიდევ რაზე აქვს წვდომა კერძო სტრუქტურიდან, რაზე შეიძლება გქონდეს წვდომა მტერს, ეს ერთი ამ ასიმეტრიული ომისას, რომელიც მას აქვს გამოცხადებული ჩვენს წინააღმდეგ, ეს ერთი და მეორე ჰოსტინგი. რატომ ვერ ვიცავთ ამ ჰოსტინგებს? რატო რა ტექნიკური შესაძლებლობები არ არის, რაღაც პროგრამული უზრუნველყოფა არ არის, სათანადო ფინანსები არ არის, თუ ასე შემდეგ. მე უცბად გითხრით, ჩემი ვებგვერდი განთავსებული მაქვს ამერიკულ სერვერზე. და გონია რომ უფრო დაცული ვარ, შესაძლოა ბოლომდე დაცული არც იქ არა ვარ, მაგრამ მაინც. თქვენსავე პასუხში არის თქვენსავე შეკითხვაში არის პასუხი აი ამ თემაზე. პირველი რიგის ამოცანა ზოგადად კიბერუსაფრთხოებაში არის ცნობიერების დონე პრობლემის გააზრება. თქვენ ალბათ იმიტომ გაქვთ ამერიკულ ჰოსტინგზე განთავსებული, რომ ფიქრობთ, რომ ის მეტად დაცულია და თქვენ ამ შემთხვევაში მართალიც ბრძანდებით. თუმცა ეს ისე არ უნდა გავიგოთ, რომ საქართველოში ამის უზრუნველყოფა შეუძლებელია, მაგრამ რასაკვირველია, საქართველოს პრეზიდენტის საიტი, საერთო სასამართლოების საიტი ჩვენ ცოტა უფრო დაცულ პროვაიდერზე, ცოტა უფრო
მეტად კონტროლირება თუნდაც სახელმწიფო სერვერზე შეიძლება გქონდეს განთავსებული. ეს არ არის კოლოსალურ თანხებთან დაკავშირებული, უფრო მეტსაც გეტყვით, საერთოდ არ არის ანგარიშგასაწევ თანხებთან დაკავშირებული. აქ უფრო ცნობიერების პრობლემაა, რამდენად სერიოზულად აღვიქვამთ იმას, რომ მეზობელი ყავს რუსეთი, რამდენად სერიოზულად აღვიქვამთ, რომ კიბერსივრცეს საერთოდ საზღვარი არ აქვს და საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა მეზობელია თუ არ არის მეზობელი და რამდენად სერიოზულად აღვიქვამთ იმას, რომ ასეთმა მოქცევამ შესაძლებელია, ასეთმა ინციდენტმა შესაძლებელია სერიოზული ზარალი გამოიწვიოს სახელმწიფოში. თუ ამ შეკითხვებს სწორ პასუხს უსვამთ, მაშინ ამის თანხები გამოსაყენია. ადრეულ წლებში მათ შორის მაშინ როცა თქვენ კიბერუსაფრთხოების დეპარტამენტს თუ ბიუროს ხელმძღვანელობთ, იყო თუ არა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი შეტევები ჩვენ კიბერსივრცეზე, ვებგვერდებზე ესე ვიტყვი, როგორ არ იყო და კერძო სტრუქტურებს გულისხმობ პირველ რიცხვისა, აი და ამე ხო არ გახსენდებათ, რისი გახსენებათ ისეთი თქმად შეიძლება. მაგალითად 2014-16 წლებში იყო ინციდენტები, როდესაც დამოუკიდებლობის დღე მოგვილოცეს 26 მაისი რუსებმა საბანკო სექტორზე შეტევით. იყო კიდევ წვრილი ინციდენტები, რომელიც შესაძლებელია ფართო მასებისთვის არ გამხდარა ცნობადი, ვინაიდან კრიზისის მენეჯმენტმა იმუშავა იმ პერიოდში და სწორედ ეს არის კიბერუსაფრთხოების ძირითადი საკითხი. ტექნიკური მხარე გახლავთ კიბერუსაფრთხოების მხოლოდ ერთი ვიწრო სეგმენტი და ჩვენ აქ შესანიშნავი სპეციალისტები გვყავს, მაგრამ თუ ამ სპეციალისტებს სწორი სტრატეგია, სწორი პოლიტიკა, სწორი კრიზისის მენეჯმენტი არ დახვდა, ბუნებრივია ყველა ცალ-ცალკე ვერ იმუშავებს. თორემ ჩვენ გვაქვს საუკეთესო მაგალითები იმისა, როგორ გასცეს შესანიშნავი პასუხი ჩვენმა კიბერსპეციალისტებმა და სპეციალისტებმა. ეს პასუხები როგორი უნდა იყოს, როგორ წესი, შეტევა კვილი-კვილის წილ ესე ვიტყვი. სოფლიო მსჯელობს ამაზე როგორი უნდა იყოს, ცოტა უფრო ძლიერ ქვეყნებს თავისთავად ცხადია შეუძლიათ სხვა არხებითაც გასცენ პასუხი, მათ შორის კიბერშეტევებითაც, კიბერკონტრშეტევით თუ შეიძლება კლასიკურ ჭრილში რაღაცნაირად მოვაქციოთ. საქართველოსთვის შესაძლებელია ყველაფერმა ამან ნეგატიური შედეგი გამოიწვიოს, თუმცა საკუთარი ქვეყნის თავდაცვა ყველა შემთხვევაში უნდა შეგვეძლოს, მათ შორის კიბერსივრცეშიც. კიბერომი არის ერთ-ერთი ნაწილი ჩვენს მიერ უკვე ხსენებული, ამასობაში გათენდა და მეც უფრო იშტაზე ვარ თქვათ ესე. ლაპარაკისა, კიბერომი არის ერთ-ერთი გამოვლინება ზოგადად ჰიბრიდული ომისა ჩვენს წინააღმდეგ, რომელსაც აწარმოებს რუსეთის ფედერაცია და ამავე ომის ნაწილია ვთქვათ ჰიბრიდული ომის გულისხმობს ხადია, ვთქვათ საინფორმაციო ომი და ასე შემდეგ. მე ვთქვი შესავალ ნაწილში რომ ჩვენ არჩევანში რომ შევეჭრდეთ იმისთვის აკეთებს ეს ყველაფერს რუსეთი, მაგრამ არ გაცდის ბატონო ანდრო. ნახეთ 80, 82, 77, 75, 70, თუნდაც 60% მოქალაქეებისა კლავაც ამბობს, რომ ჩვენ გვინდა ევროატლანტიკური არჩევანი, ჩვენ გვინდა ნატოს სიციარული ევროკავშირში გაწევრიანება, ნატოში გაწევრიანება, ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა, ჩვენ გვინდა ძლიერი სახელმწიფო და ასე შემდეგ. რას ხარჯავს, რა ჯანადაბაუდა ამ რუსეთს მითხარით? თუ მით უმეტეს რომ არ გამოსდის ყოველ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებაში და ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. ის რომ არ გამოსდის ჯერჯერობით ჩვენი ბედნიერებაა. თუმცა აქ საკითხი სხვაგვარადაც შეიძლება დავაყენოთ. ნელ-ნელა პრორუსული ელიტა ახერხებს კონსოლიდაციას საკუთარი მიზნების მიმართ, საკუთარი ამოცანების უფრო ფართოდ გაშლას, რომ არ გამოსდის ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო ჯერჯერობით რეზისტენტულია ამ ყველაფრის მიმართ, თუმცა გარკვეული რაღაც ესეთი საფრთხეები მაინც არსებობს. ამიტომ დამშვიდების საშუალება არ გვაქვს რუსული ჰიბრიდული ომი და განსაკუთრებით საინფორმაციო მდგენელი ამ ყველაფრისა. გახლავთ ერთ-ერთი სერიოზული საფრთხე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ევროპისთვის, ალიანსისთვის, ახლა საქართველოს ამ კუთხით თავისთავად ცხადია დამშვიდების საფუძველი არ აქვს, რადგან რუსეთი პირდაპირ გავლენის სფეროდ განიხილავს პოტენციურად ყოველ შემთხვევაში და პირდაპირ თუ დაუკვირდებით რუსების აქტივობებს, ის პირდაპირ ცდილობს, რომ განახორციელოს ისევ იმ მიწების კონსოლიდაცია, რომელიც მის დიდ მეფეებს გაუკეთებიათ ხოლმე აი ეს აქტივობები ისტორიულად. მიწების შემომკრები ხომ ხოვა. კი, ზუსტად ეს სტატუსი და ფედერაციის იმელი კი ბატონო და აბსოლუტურად აქეთკენ მიდის პუტინის სახელმწიფო, ხა რამდენად გამოუვა ცალკეთება, იმედიც დავიტოვოთ და თან დარწმუნებულებიც ვიყოთ უწყობენ ავიჯები. ბელორუსიასთანაც კი არ გამოსდის. ეს სხვა საქმეა, რომ ფილოსოფიურ დონეზეც და ზოგადად მათ შორის ტექნიკურ ტექნოლოგიურ დონეზეც რუსეთი არის გუშინდელი, ევროპა და დასავლეთი არის დღევანდელი. აი ამ სამხედრო ხომ ესმის, მაგრამ ტექნოლოგიურ დონეზე ალბათ ესეა, მაგრამ
მეორე მხრივ ის ათხლიშავს ფულს ამ სამხედრო მრეწველობას. აი მე ვკითხულობდი სხვათა შორის რომ ძალიან უცნაური ინფორმაცია წავიკითხე იმის თაობაზე რომ 660 ევრომდე არის საშუალო ხილფაცი რუსეთში. და გამიკვირდა გულწრფელად გეტყვით, იმიტომ რომ 660 ევრო პრაქტიკულად 2000, 2100, 2200 ლარი შეიძლება იყოს 1800 მაინც, ხო? სულ მინიმუმ. და ნუ თითქოს კარგია, მაგრამ მე მოხდა რომ გადანაწილება ამ ის გრაფიკი ამ მქონდა გულწრფელად გეტყვით და ნახე რომ დაახლოებით 602 ევრო ბოდის, ნუ 600 ევრო ბოდის საშუალოდ თვითონ მოსკოველზე და პეტერბურგელზე, ხოლო დაახლოებით ურალის იქით ესე ვიტყვი, მაცხოვრებელზე მოდის შესაბამისად 60, 70, 80 ევრო თვის განმავლობაში, რაც ძალიან ცოტა თანხაა. რატო ვკითხულობ ახლა ამ ყველაფერს? რუსეთი დიდ თანხებს, დიდ ფინანსებს ხარჯავს რაში და სამხედრო მრეწველობაში. კი, პრინციპში ეს იყო ის ძირითადი მიმართულება, რამაც დაანგრია კიდევაც საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ ვერ გაყვა საბჭოთა კავშირი შეიარაღების აი ამ დიდ ტემპებს, რომელიც პირველ რიგში თვითონ შესთავაზა დასავლეთს და შემდგომ ამ თავის. ეს რუსეთის უბედურება, ეს ალბათ რუსეთის აი ამ იმპერიის ამ სახესხვაობას ისევ მიიყვანს გრევამდე, თუმცა ეს გრევა შეიძლება ძალიან დიდ ხანს გაგრძელდეს და სწორედ ამ გრევის პროცესში წარმოშობილ აი ამ საინფორმაციო ტალღას ჩვენ არ უნდა ჩავყვეთ, თუმცა აქვე განმარტავ, იმიტომ რომ მაყურებელი ამას სენსიტიურად აღგვამს, არ ჩავყვეთ არ ნიშნავს კაპიტულანტურ პოზიციას, არ ნიშნავს კოლაბორაციონიზმს, არ ჩავყვეთ ნიშნავს იმას, რომ სწორედ ასიმეტრიული პასუხები გქონდეს მის აი ამ ბრუტალურ და ხშირ შემთხვევაში ძალიან სახიფათო მოქმედებებზე. საინფორმაციო ომი ჩვენ ვახსენეთ უკვე, არ ვიცი, მეორედ, მესამედ ან მეოთხედ და მითხარით, ნეფსი თუ უნებლიეთ მოქალაქეები კვლავ ნინოს ვახსენებ, თქვათ, რომელიც ამ შემთხვევაში მიდის თქვათ სხვა სასწავლებელში, რას ვერჩი კონკრეტულ ნინოებს საბოლოო ჯამში გადავეკიდე ესე გამომივიდა, მაგრამ არის თუ არა შემთხვევები და ატყობთ თუ არა რომ ხშირად ეს ნინოები, ეს მოქალაქეები იჯერებენ სისულელეებს, მოდი გულწრფელები ვიყოთ. მაგალითად, აი ამას იადგია რა კარგ ახლის წინ გავცელდა ინფორმაციების თაობაზე, რომ ადამიანის კანისაგან დასავლეთში ამზადებენ სამოსელსო ტანსაცმელსო, ერთ-ერთი პრორუსული ვებგვერდის წერდა ამას, ხო? და ნუ რაღაც გადაშეარების, გადავრცელების მაჩვენებელი ამ ინფორმაციას ქონდა აურაცხელი ძალიან დიდი. რა ხდება, რატო იჯერებენ და კონტრინფორმაციაა საჭირო ამისთვის. მე ეს დივერსიაც მომისმენია, გამიგრძელდა კითხვა, რომ ამგვარი ვებგვერდები თუ საინფორმაციო საშუალებებს რაღაც რეგულაციები უნდა დაუწესოთ fake news-ების გავრცელებისათვის და ასე შემდეგ. როგორ უნდა იმოქმედოს აი ამ რაღაც მრავალკომპონენტიანი კითხვაც გამომივიდა ამასობაში? პასუხიც, ანუ სახელმწიფოს მხრიდან პასუხიც მრავალკომპონენტიანია. კი, მართავს ბრძანებთ თქვენ, რომ ხანდახან კონტენტი თვითონ ისეთი რამ არის, რომ თქვენი ინტელექტის ადამიანისთვის რთული დასაჯერებელია. თუმცა თუ ნახავთ როგორ იქმნება ეს კონტენტი, რომელიც ანუ გასავრცელებელი მუხტი, ხო, ბირთვი რაღაც ესეთი, ეს ყოველთვის გახლავთ ტყუილი და მართალი ინფორმაციის ნაზავი. თანაც სიმართლე ამაში ხანდახან სჭარბობს კიდევაც ტყუილს, ოღონდ აი ამ სიმართლის ფონზე რაღაც ტყუილი ისე შემოდის, რომელიც უკვე სანდოობა აქვს მოპოვებული. ეხლა მაგ კონკრეტულ შემთხვევაში იყო სურათები გამოყენებული, მართლაც ერთ-ერთი დიზაინერი ევროპაში ქმნის ტანსაცმელს, რომელიც ჩამოჰგავს ადამიანის ტყავს ვიზუალურად და არამც ის არ არის ადამიანის ტყავისგან ნაწარმოები. თუმცა ეს არის გათვლილი უფრო შედარებით ნაკლები ინტელექტის მქონე მოსახლეობის, ნაკლებად ინფორმირებული მოსახლეობისთვის, მაგალითად, როდესაც ევროკავშირთან ასოცირებული ხელშეკრულება მიმდინარეობდა, თქვათ ნაკლები ხელშეკრულების მომზადება, ნაკლები ინფორმირებული მოსახლეობის წინააღმდეგ გამუშავეს ასეთი მუხტი თითქოს და აგვიკრძალავდნენ ქართველებისთვის ასე რიგად საყვარელი გოჭის მოხმარებას, თქვათ, ხო, დაკვლას და გამოყენებას და რა თქმა უნდა ეს არ იმოქმედებდა, თქვათ, რაღაც ქალაქის მოსახლეობაზე, მაგრამ ფერმერებზე, რომ მათ შორის ისეთზე, რომელიც შედარებით ნაკლებ გახლავთ ინფორმირებული, რომლისთვისაც ევროკავშირის ბაზარი ახალი ხილია, სავსებით შესაძლებელია კი არა და დარწმუნებით გეუბნებით, რომ ამ საკმაოდ ნეგატიური მუხტი შეიძლება
მიზნე რატომ? იმიტომ რომ პირველი პოსტულატი რუსული პროპაგანდისა გახლავთ ის რომ დასავლეთი ებრძვის ჩვენს ტრადიციებს. რუსეთი პირიქით არის ამ ჭეშმარიტი მართლმადიდებლური პატრიარქალური ტრადიციების დამცველი. ამას ბრჭყალებში თუმცა მაყურებელს უთხრათ ისიც რომ ასე მაგალითად კულტურული მემკვიდრეობის დაცვისათვის დასავლეთს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის დაცვისათვის დასავლეთს აქვს გაღებული ძალიან დიდი ფინანსები. რუსეთს გადაღებული ბევრი ჩვენი და რუსეთს გადაღებული ჩვენი აი ეს არის ის რაც სახელმწიფომ უნდა მიაწოდოს თავის მოსახლეობას. და ხო ნახეთ ეხლა გულისხმობ რას რომ არაერთი ეკლესია მონასტერი რომელზეც ხშირად ვაპერირებთ ხოლმე იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში მათ შორის და პირველ რიგში რუსების და კომუნისტების და არა მხოლოდ კომუნისტების მოქმედებების შედეგად და დასავლური მაგალითად შეერთებული შტატების საელჩო ევროკავშირის წარმომადგენლობა ევროკავშირი მთლიანად როგორც ორგანიზაცია როგორც სივრცე მათ გამოყვეს მილიონები იმისთვის რომ ეს კულტურული მემკვიდრეობა გადაერჩინათ ჩვენთვის და თქვენ ძალიან საინტერესო პასაჟი ახსენეთ ეხლა რაღაც ფურცელი ავიღეთ თუ საბუთი უფრო ზუსტი რო ვიყო ესეა ყოველი 100 ინფორმაციიდან პირობითად 99 არის რუსული საინფორმაციო საშუალებების მიერ გავრცელებული არის სწორი ეჭს რომ ვერ შეიტან ისეთი და აი პირობითად 68-ს თუ 84-ს გაურევს ხოლმე ისეც როცა რეპუტაცია თითქოს შეულახავია მათი როცა ნდობას მოიპოვებს საზოგადოებაში ისეც რაც მას აწყობს სწორედ ამ ასეულში გავრცელებისათვის და რაც არის სასარგებლობისთვის. უფრო რომ დავაზუსტოთ ჩემი მხრიდან, ანუ შესაძლებელია ეს ინფორმაცია სწორი კი არ იყოს, უბრალოდ მისაღები იმ ფენისთვის, რომელ ფენაზეც მუშაობს ეს პროპაგანდა. ეს არის სტრუქტურირებული ინფორმაცია, როგორც თქვა, რუსეთი აი ამ ინფორმაციას განიხილავს იარაღად 2010-იანი წლების დასაწყისიდან რუსეთი მიხვდა, რომ ინტერნეტი უნდა აკონტროლოს, რადგან სახლში მიიღო არაკონტროლირებადი მიტინგები, სოციალური ქსელით დაგეგმილი, გაყალბებული არჩევნების საპირისპიროდ, იგივე არაბული გაზაფხულება და მიხვდა რომ რეჟიმი სრულდებოდა, რეჟიმი შედგება ძირითადად კგბ-შნიკებისგან, ბოდიშვილის სლენგისთვის და შესაბამისად აი ამ კგბ-შნიკებმა, რომლებიც ადრეც მუშაობდნენ საბჭოთა კავშირის პროპაგანდისტული მანქანისთვის, დასავლური სამყაროს წინააღმდეგ, მაშინ ეძახდნენ ძირგაონპალ კაპიტალიზმს და ძირგაონპალ დასავლურ სტრუქტურებს, ეხლა რომ სიტყვები შეიცვალა, აზრი იგივეა, ისინი მიხვდნენ რომ არ გამიგრძელდეს, რომ ინფორმაცია უნდა ეკონტროლებინათ. შესაბამისად ამ ინფორმაციის კონტროლისთვის შემოიღეს გარკვეული მოდიფიცირება ინფორმაციისა, დაიწყეს მოდიფიცირება ინფორმაციისა, რომელიც შესაძლებელია იყოს მისაღები გარკვეული ფენისთვის. პოსტსაბჭოთა ქვეყნებს და მათ ფსიქოლოგიას რუსეთი თავის სახელმწიფოებრივი საქმიანობიდან შესანიშნავად იცნობს, ვინაიდან ერთი ტოტალიტარული სახელმწიფოს შემადგენელი ნაწილი ვიყავით და უნდა ვაღიაროთ სამწუხაროდ პოსტკომუნისტური მენტალობა ჩვენთან ჯერ კიდევ აღმოფხვრილი არ გახლავს. მაგრამ ისიც ვთქვათ, რომ ალბათ შედარებით უფრო სწავობაში. რა საკვირველია? კარგად ახსოვს რაღაცას და იმიტომაც არ მუშაობს ეს პროპაგანდა საქართველოზე ეგრე რიგად რომ ჩვენ მაინც უკვე მოვასწარით, უკვე გავედით, უკვე კი არა ჩვენ დაუბრუნდით უკვე იმ ოჯახში მენტალურად მაინც ყოველ შემთხვევაში, ნუ გარკვეული რასაკვირველია პროცენტული შემცველობით, ხო? შესაბამისად რუსეთი იცნობს რა აი ამ პოსტსაბჭოთა ქვეყნების მენტალობას, ბელორუსს აწვდის იმას, რაც ბელორუსისთვის იქნება მისაღები რუსეთთან ურთიერთობაში. ყაზახეთს იმას, რაც ყაზახეთისთვის უკრაინას რადგან რუსეთთან ურთიერთობაში მისაღები ბევრი არაფერია, ამიტომ აქცენტს აკეთებს დასავლეთთან ურთიერთობის იმ ერთი შეხედვით ნეგატიურ კონტექსტზე, რაც შეიძლება მისთვის მომგებიანი იყოს. თორე სინამდვილეში თქვენი გამოსვლა იყო აბსოლუტურად სწორი იმ კონტექსტში, რომ უბრალოდ რომ ციფრები დავდოთ, რა დახარჯა დასავლეთმა მართლმადიდებლობისთვის, არა მართლმადიდებელმა დასავლეთმა, ხო თუ ასე ავიღე კონტროლირებული ამ კატეგორიებით თუ ხო და რა გააკეთა მართლმადიდებლურმა რუსეთმა, თუნდაც ბედია, თუნდაც ილორი, ჩემო ბატონო და გნებავთ, აიღეთ საქართველოში ნებისმიერი ეკლესია აფეთქებული იმ კომუნისტური წარსულიდან და მართლმადიდებლური ცარისტული ეპოქიდანაც, ხო, სადაც ჩვეულებრივი პირდაპირ დახვრეტილი ყავს, ხო, ჩვენი პატრიარქები და ასე შემდეგ. აი მაშინ ყველაფერი ნათელი გახდება ნებისმიერი ინფორმაციის მქონე ადამიანისთვის, მაგრამ იმისთვის რომ ეს ასე არ მოხდეს, ისინი გეგმავენ აი ამ სიმართლის წანაცვლებას, მრუდე სარკეში დანახვებას და ნუ შესაბამისად ამგვარი მრუდე სარკეში დანახვებას ცდილობენ ისინი უკრაინაში ცოტა გავაფართოვოთ შეიძლება თუ არ შეწუხდებით, მაგრამ მეორე მხრივ უკრაინაში მიმდინარეობს კონვენციური ომიც. როგორ ფიქრობთ კონვენციურ ომზე ვიკითხავთ ჯერ, როგორ ფიქრობთ გარკვეულ წარმატებას უკვე მიაღწია რუსეთმა იმის გამო რომ დასავლეთი, მოდი უკრაინელების თვალით შევხედოთ, ამ ყველაფერს ფლათ ადეკვატური არ არის უკრაინელების აზრით, მაგალითად არ აწესებს სათანადო სიმკაცრის სანქციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიაღწია თუ არა გარკვეულ წარმატებას რუსეთმა მაინც აი ამ დიდ კამპანიაში
თავისუფლების მოყვარე უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ. თავისთავად ის ფაქტი, რომ უკრაინის ტერიტორიაზე ომი მიმდინარეობს და ყოველდღიურად ალბათ მილიარდები იკარგება, მე ხა ზუსტი რიცხვები არ ვიცი და ამას გარდა იკარგება უზარმაზარი ენერგია უკრაინელი ხალხისა, რომელიც აღმშენებლობას უნდა მოხმარდეს და ამის ნაცვლად ხმარდება აი ამ საომარ მოქმედებებს ერთი და შიდა დაპირისპირებას, რადგან ომი ყოველთვის შიგნითაც იწვევს ხოლმე რაღაც ძვრებს, ხო, თუნდაც ბიზნესების თვალსაზრისით, ბუნებრივია ეს გარკვეულ მოკლევადიან, მაგრამ წარმატებას მიანიშნებს. ცხადია, საბოლოო ჯამში რუსეთისთვის თავად დამანგრეველი იქნება ეს ყველაფერი, ოღონდ ჩვენნაირი ქვეყნებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ რუსეთის ნგრევის პროცესს, თქვა და რუსეთის აი ამ ხელახალი ტრანსფორმაციის პროცესს ჩვენთვის არ კონდეს დამანგრეველი შედეგები და ჩვენ შევძლოთ ვიყოთ აი ამ დამანგრეველი იქნება ვამბობთ ამ რუსეთზე მესმის მადლობა პასუხისთვის, მაგრამ ამასობაში სხვა კითხვაც მომივიდა. დამანგრეველი იქნება ვამბობთ რუსეთზე, მაგრამ აი 24 წელს, 2024 წელს რომ უნდა წასულიყო პუტინი, მან პრაქტიკულად თქვა, რომ სიცოცხლის ბოლომდე ის იქნება რუსეთის ხელმძღვანელი სხვადასხვა თანამდებობაზე, უფრო სწორად პრეზიდენტი სულაც აღარ იქნება 2024 წლიდან, მაგრამ იქნება ფედერაციის საბჭოს ხელმძღვანელი, ან კიდე რაღაც სხვა ვარიანტებია იქ მოფიქრებული, თქვა ესე კონსტიტუციაში შეიძლება კი არა ნამდვილად შეიტანեն ცვლილებს და სხვა შორის რაოდენობით 22 წელი უნდა იყოს როცა კონსტიტუციაში შეიტანენ ცვლილებს, მერე ჩაატარებენ პლებისციტს. ეს პარადოქსული ვითარება რუსეთში დემოკრატიის კუთხით რასაკვირველია. აი ეს მოლოდინი იმისა დავარქვათ ესე, რომ აი რუსეთი გასუსტდება, რუსეთი დაინგრევა ბირთვული სახელმწიფო. ხო, ეს ამაო მოლოდინი ხო არ არის. რა გვაძლევს რეალურ საფუძველს იმის ფიქრისა, რომ რუსეთი არ იქნება ესოდენ აგრესიული ჩვენს წინააღმდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ. ეკონომიკური მდგომარეობა მაგალითად რუსეთის დიახ. რასაკვირველია, პირველი გამსაზღვრელი ფაქტორი ეკონომიკური მდგომარეობაა, მაგრამ უფრო ისე რომ შევხედოთ ჩვენთვის ოპტიმისტურად, თან რეალისტურადაც, ხო ჩვენ არ უნდა ვიყოთ დაანგრევის მოლოდინში, იმიტომ რომ ამან შეიძლება წლები გასტანოს და ჩვენთვის სულაც არ შეიკრას ხელსაყრელი ნანგრევები, ხო ასე ვთქვათ, ერთხელ დაინგრა რუსეთი 1917 წლის რევოლუციის შემდგომ და სულაც არ იყო ჩვენთვის ხელსაყრელი. ისე მოგვიტრიალდა მე რომ ისე მოგვიტრიალდა შემდგომ, თორე იმ მომენტში რასაკვირველია საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ამიტომ ჩვენი ძირითადი ამოცანა და მიმართულება და ამ ჰიბრიდულ ომში გადარჩენის საშუალება არის ევროსტრუქტურებთან და ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან მაქსიმალური ინტეგრაცია. როგორ ვახერხებთ, როგორ უნდა მოვახერხოთ ინტეგრაცია? რეალურად სად იყოფა მსოფლიო, ხო, წყალგამყოფი სად არის დემოკრატიასა და სუვერენულ დემოკრატიას შორის. და სუვერენული დემოკრატია, რომელიც რუსეთმა დეკლარირებულად გამოაცხადა გარკვეულ პერიოდში, ამჟამად საერთოდ უკვე დაყვანილია, საერთოდ დემოკრატიის რაობაზე მსჯელობენ რუსეთში, საერთოდ საჭიროა თუ არა დემოკრატია და ამბობენ, რომ დემოკრატია საჭირო არ არის. რადგან ეს ფარსია, სწორედ ამას ემსახურება აი ეს კიბერშეტევებიც, დემოკრატიულ ინსტიტუტებზე არჩევნებში ჩარევა. რეალურად რუსეთისთვის სავსებით არ არის მნიშვნელოვანი ტრამპი გაიმარჯვებს თუ ჰილარი კლინტონი, თქვა არჩევნებში 2016 წელს დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ვინც არ უნდა იყოს ამერიკის პრეზიდენტი, ის რუსეთის დაკრულზე ვერ იცეკვებს, მას ყავს უზარმაზარი არმია, უზარმაზარი სტრუქტურა და საკუთარი სახელმწიფოს ინტერესები. აქ საუბარი ახლა მით უმეტეს საქართველოს პრეზიდენტი, ვინც არ უნდა იყოს, ის ყოველთვის, თქვა შეიძლება ეცადოს რუსეთის გავლენიდან გასხდომას, ხო? ამიტომ აქ რეალურად რუსეთი ცდილობს, რომ ვინც არ უნდა იყოს არჩეული პერსონა, მას კონდეს მინიმალური ნდობა და ბევრი პრობლემები საკუთარ სახელმწიფოში იმისათვის, რომ ვერ მოახერხოს კონსოლიდაცია რუსეთის საპირისპირო მიმართულებებზე, აზრის კონსოლიდაცია. საქართველოსთვის ეს არის დეოკუპაცია, ეს გახლავთ თქვა რუსეთთან პოლიტიკა, ეს გახლავთ ჩვენი ევროინტეგრაცია. ხო, ჩვენ შეიძლება ბედა ვერა თქვია ბატონო, რომ განსხვავდებოდეთ თქვა ეკონომიკურ მიდგომებში, ან ამა თუ იმ საკითხის შეფასებისას. თქვათ, რომ მაგალითად თბილისის საერთაშორისო აეროპორტს უნდა ერქვას შოთა რუსთაველის სახელი და თქვენ შესაძლოა გქონდეთ სხვა ალტერნატიული წინააღმდება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ არ შეიძლება განსხვავდებოდეთ, უბრალოდ ამ შემთხვევაში შეიძლება, მაგრამ არ შეიძლება ჩვენ შორის იყოს ხელჩართული დაპირისპირება ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე განსაკუთრებით, ხო? აი ამ ხელჩართულ დაპირისპირებას, ანუ უფსკრულს ჩვენ შორის რუსეთი უწყობს თუ არა ხელს. რასაკვირველია, მეცაც გეტყვით, ეს არის მისი ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიზანი მთელი ამ პროპაგანდის და ამაზე უზარმაზარი თანხები იხარჯება და ეს რომ არ ჩაითვალოს მარტო ანდროგოცინიძის მოსაზრებად, ეს გახლავთ აღწერილი ამერიკის სადაზვერვო დოკუმენტებში, ღია წყაროებში ბუნებრივია, სულ ახლახანს ესტონეთის დაზვერვის სამსახურმა გამოაქვეყნა დაახლოებით იგივე შინაარსის გამოთქმა და
პუბლიკაცია, ღია პუბლიკაცია რეპორტი და ამას გაუსვა ხაზი მაიკ პომპეომ, სახელმწიფო მდივანმა ამერიკის შეერთებული შტატების მიუნხენის კონფერენციაზე, როდესაც თქვა, რომ თუკი ჩინეთის კიბერშესაძლებლობები არის ტროას ცხენი ჩვენ ეკონომიკაში შპიონაჟისთვის, ირანი ახდენს ახლო აღმოსავლეთის ქსელების მნიშვნელოვან დაზიანებას, მაგრამ რუსეთის დეზინფორმაციული კამპანია მიმართულია მოსახლეობის ფართო მასების გახლეჩვისაკენ. თუ ეს არის საფრთხე ამერიკის. არა, ის ჩინეთის ეხა ჩინეთი ახცენებს რომ და ესე დავიწყეთ კიდე ჩვენ პრინციპში კორონავირუსით, მაგრამ კორონავირუსი არ არჩევს პირველ რიგში მაყურებელს ვთქვათ ეროვნების მიხედვით ადამიანებს. ეხა დღეს ჩინეთში იფეთქვა კორონავირუსმა და ხვალ შეიძლება სხვა ვირუსმა იფეთქოს ნებისმიერ ცივილიზებულ სახელმწიფოში. ეგრა მაგის პასუხია და ამ ქსენოფობია, ჰომოფობიაში წარუდა გადავგივდეთ ჩვენ ეს კამპანიები სხვათა შორის რა ეს აქვე ვიტყვი. მაგრამ ჩინეთი ვახსენეთ თქვენ და აქედან გამომდინარე გამახსენდა მეც კითხვა. მომაფიქრდა ამგვარი კითხვა. რატომ ცხელა რუსეთს ჩვენთვის ან ნებისმიერ თავისუფლების მოყარე სახელმწიფოს, როცა მას უდგას წრეცით ეგზისტენციური საკითხი, საქმე, პრობლემა ჩინეთისა? არსებობს ჩემი აზრით ფსიქოლოგიური მომენტი და არსებობს რეალურ პოლიტიკასთან დაკავშირებული მომენტი. ფსიქოლოგიური მომენტი გახლავთ ის, რომ ის მართველი ელიტა, რომელიც ამჟამად რუსეთის ხელისუფლებაშია, საკუთარი არსით, საკუთარი იდეით არის მოწოდებული იმისკენ, რომ შექმნას ახალი საბჭოთა კავშირი, რადგან ეს არის ჩეკას და იმჟამინდელი კგბ-ს ის ელიტა, ის საშუალო რგოლი, რომელსაც ხელიდან გამოეცალა საბჭოთა კავშირი. ნებავთ პატრუშევი, ივანოვი, თავად ვლადიმერ ვლადიმერის და უფრო ქვემოთ კიდე რამდენიც გძებავთ. ამიტომ ესენი შინაგანად ფსიქოლოგიურად მიისწრაფიან ამას. რაც შეეხება რეალურ პოლიტიკას, რეალური პოლიტიკისთვის რუსეთი ვერ აიტანს თავის ბრჭყალებში გავლენის სფეროში დემოკრატიულ წარმატებულ ქვეყანას, რადგან წარმატებული 5 მილიონიანი, სადღაც 5 მილიონი, მაგრამ დემოკრატია ნიშნავს პროექცირებას 10 მილიონიან, 12 მილიონიან რუსეთის თავისუფალ რესპუბლიკებში, ვინც ახლა შედის რუსეთის დაქვემდებარებაში, ხო, რუსეთის ფედერაციაში. თუკი წარმატებულ დემოკრატიას მის საზღვრებთან შეუძლია იარსებოს და იყოს ევროგაერთიანების წევრი, იყოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის წევრი, მაშინ რატომ არ შეუძლია რუსეთის ავტონომიურ ოლქს იგივე გააკეთოს? ჩემი აზრით დაახლოებით ეს. ხო, და უკვე შემდგომ ტალღაზი არ ვიყავ. რასაკვირველი. რამის თქმა ხო არ გამოგვრჩა ბატონ ამასობაში? მინდა საერთაშორისო დიდ მხარდაჭერას გამოვეხმაუროთ აი ამ კიბერშეტევაზე. მართლაც უპრეცედენტო განცხადებები იყო თავისი, ასე ვთქვათ, გეოგრაფიით და თავისი იერარქიით საქართველოს მხარდამჭერი ამ კიბერშეტევასთან დაკავშირებით, რაც იწვევს ძალიან დიდ იმედს იმისა, რომ აი ამ მხარდამჭერ განცხადებებში პირდაპირ გაიჟღერა, რომ ისინი ტექნიკურადაც და სხვა შესაძლებლობებითაც დაეხმარებიან საქართველოს კიბერუსაფრთხოების შენებლობაში. აი იმ პირობებში, როცა რუსეთი გვებრძვის კიბერშეტევებს ახორციელებს ჩვენ წინააღმდეგ, აი დასავლეთი გვეხმარება ეს იმ მაყურებლისათვის. ეს ისედაც ასეა, ეს რომ ასე არ იყოს, ჩვენ ისიც არ გვექნებოდა კიბერუსაფრთხოების კუთხით, რაც გვაქვს და არ მინდა ეხა პესიმისტურ ნოტაზე ვისაუბროთ. ამ საქმეში მეტნაკლებად რაღაც გამეგება და გეტყვით, რომ არა ვართ იქ, სადაც ფეხბურთში ვართ, ვართ იქ, სადაც რაგბიში ვართ დაახლოებით, არ ვართ დიდ ექვსეულში, დიდ შვიდეულში, ვთქვათ, მაგრამ ათეულში, ხო, ათეულში. კი ბატონო, 11-ეულში ყოველ შემთხვევაში. ვიზურვებ, ნუ ბელგიასთან იგივე ანგარიში არ გვაქვს, იმიტომ რომ ბელგია ნატოს წევრია ისევ და ევროკავშირის. ყოველ შემთხვევაში არ ვარ ჩამორჩენილი და მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს ყველაფერი არის სწორედ იმ დასავლური ფინანსური და საექსპერტო დახმარების ხარჯზე და საერთაშორისო ურთიერთობების ხარჯზე, რომელიც საქართველოსთვის აგრეგატად საჭიროა. ანდრო გოცირიძე იყო ჩემი სტუმარი, ძალიან დიდ მადლობას. მადლობა თქვენ. გადაგიხდით, მადლობა წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა.